გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ბრუქევანს, მაგრამ დღეს ჩემთან ერთად არის ჩემი მეგობარი რატი. რატი, მიესალმე მაყურებლებს. გამარჯობა. ხო, გამარჯობა. რატი, რა გააკეთე? კარგი, მაიმუნობის დრო არ გვაქვს, რაღაცა უნდა გავაკეთოთ და მოკლედ ჩვენ დღეს ეგეთი იდეა მოვიფიქრეთ ვიდეოსთვის, რატი სათხარ, აი, რომ ჩვენ არ მახსოვს, სკლეროზი მაქვს. რომ ჩვენ უნდა გავითვალოთ და ვიზეც ამოვა, იმან უნდა შეასრულოს მეორეს ყველა სურვილი. და მოდი უკვე ისა დავიწყოთ გასვლა, მოდი მე გავითვლი. კარგი, მოდი დავიწყოთ. ბებია ყიდის, უი, ბებია ყიდის კევებს, ნაირ ფერებს, რომელი ფერიც გინდა შენ? ა მ ი რ ჩ ი ე. მე მინდა მოდი წითელი. წ ი თ ე ｌ ი. შენზე ამოვიდა, ესე იგი რა გამოვიდა? რატი, შენ მისრულებ სურვილებს მე? მე უნდა შეგისრულო მე თუ შენ უნდა შემისრულო მე, ვერ გავიგე. არა, შენ უნდა შემისრულო მე. გამიჭედა. გაგიჭედა? ისა, აბა, ვსო, გამოვიდა ყველაფერი. კარგი, აბა. კარგი, მე ახლა უნდა შეგისრულო, შენ უნდა შეგისრულო. კარგი, მე ახლა პირველი რაც მინდა რა ქვია იმას? ეს მინდა რამე ძვირიანი სახლი. წამო აბა, ვიყიდო რამე კარგი ძვირიანი სახლი. და რატი, შენ რა გეიმპასები გაქვს? არაფერი. არაფერი? გეიმპასები საერთოდ არ მაქვს ამ. არ გაქვს არაფერი? მოდი მე-15 ვაკანზე, იმიტომ რომ მაგ რატომღაც არ შემილია არაფრის, არ შეგვიძლია არაფრის დადგმა. ჩემთან არაფერი არ არის აქ. მე ვდგამ ეხლა და მაგიტო. ო, შეხედე რატი, მეორე შეხედე ჩვენზე ვიდრე რა მილიონერები ცხოვრობენ. უყურე, ეგეთი გეიმპასი რომ გქონდეს შენ ან მე, რა მაგარი იქნებოდა. მე ზუსტად მაგ გეიმპასზე გულისხმობ. აბა ვნახოთ რანაირი სახლი მომიმზადე შენ. რატი შემოდი? კი არ მოვამზადე დავასპავნე. ხო, დაასპავნე. ესე იგი აქ გარაჟი გვაქვს და რატი კარები დაკეტე რომ ჩვენთან არავინ არ შემოვიდეს. აი. აქ არის ეგეთი ორი წამი ჯერ არ დაკეტო, ბაღში გასვლა მინდა. თუმცა რატომღაც ვერ გავდივარ. რა ხდება? კარგი, ვერ გავდივარ, ნუ აი, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი სახლი. ნუ აი ეგეთი კარგი ისა ეზო გვაქვს ჯაკუზით. აი ეგრე. თუმცა მე აქ არაფრის კეთება არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს ჩემი სახლი არ არის დასპაუნებული და მაგიტომ. აბა ვნახოთ რა არის ჩვენთან მეორე სართულზე. აქ აი ეგეთი საძინებელი, კიდევ ერთი საძინებელი და მთავარი დიდი საძინებელი თავისი აბაზანით და გარდერობით, სადაც სეიფია. და აბაზანით. მოდი. უნდა შეგჭამო. უნდა შეგჭამო. არ უნდა შემჭამო, ეს არის ჩემი სურვილი. კარგი, ჩამო, შენ სურვილი და შემისრულო. წამო. გამოდი. მაგრამ მეორე სურვილი არის. შენი მეორე სურვილი არ იყო რომ არ შეგჭამო? ხო. ესე იგი მესამე სურვილი. მე მინდა რამე ძვირიანი მანქანა. მე ეგ სურვილად არ ითვლება. რატომ არ ითვლება სურვილად? ხუმრობა იყო. ანუ რაო? ვერ გაგიგე რაღაცა. ხუმრობა იყო. რა ხუმრობა? გუმრობდი რომ შეგჭამო ვამბობ. კარგი, ესე იგი მეორე სურვილია შენ. მინდა რამე ძვირიანი მანქანა. დამისყაუნე რამე რა. რამე მანქანა რაც ანუ გეიმ პასის გარეშე ძვირი ჩანს. რატო ვერ ვასპავნებ? ვერ ასპავნებ? ერთი წამი. ეს ლოკაციაზე არ შეიძლება დასპაუნება. გამოდი ცოტა. არა, სახლის ლოკაციიდან უნდა გამოხვიდე. всё, წესით უნდა. всё, დასპა. ვერ გავიგე. წადი. არა, ეს არა. უბრალოდ შევამოწმე. აი. ესა ხო? მე არ შემიძლია რომ ანუ სიჩქარე ავასწრაფო, ამიჩქარე სისწრაფე რა, სულ ბოლომდე. რატი? ერთი წამი. ხო, კარგი მანქანაა და ბოლო სიჩქარემდე დამიყენე ეს რა. იწამ. რანაირად ვატარებ ახლა მანქანას? ზურგი მაქვს მიდებული რულზე, არ ამგონია ეგ უსაფრთხო იყოს. დაიცა მაქსიმალური სისწრაფე. დაიცა რატომ სისწრაფე არ იცი როგორ შეცვალო? არა. არა? ანუ სპიდის რაღაცა ლოგო რომ არის, იმას უნდა დააჭირო და იქ არის max speed 100 წესით და დაჯექი რულთან დაჯექი. აი აქ არის რული. და რაღაცა სიჩქარის საზომი რომ არის, იმას უნდა დააჭირო. სად არის სიჩქარის? აცა ლურჯი ღილაკი რომ არის, იმას დააჭირე. და პლუს დააჭირე. რაცა ანუ ისა ლურჯი ღილაკი რომ არის, იმას გარაჟი რატომ გახსენი? ხო, ლურჯ ღილაკს დააჭირე და პლუსებს დააჭირე, მანამდე სანამ არ გაჩერდება. всё? მაქსიმალურამდე ავიყვანეთ. კარგი, ამოდი რა. შენი საყვარელი ფერი რომელია? მწვანე, მაგრამ შენ ხომ გეიმ პასი არ გვაქვს მაგაზე. ყველაფერი გეიმ პასი რატომ არის ახლა? არ ვიცი. და იცი, ტარება რატომ არ შემილია? გააღე მანქანა. ერთი არ შემილია ტარება, გააღე რა. ვერ ვაღებ. რანაირად უნდა გავაღე? იცი რა არის, მანქანებს დააჭირე და ჩაკეტვის ღილაკი რომ არის იმ მანქანის გვერდით, რომ რაღაცა ერთი წამი შეჩერდა ვიდეოს ატვირთა, მაგრამ ალბათ შენ ატვირთავ. ხო, მე ავტვირთავ და. ხო და იცი რა, რაღაცა წითელი კრესტი კი რომ არის, იმის მარცხნივ არის რაღაცა ჩაკეტვის ღილაკი, იმაზე ალბათ გაქვს მწვანე დანიშნული და ანუ ბოლოს დააჭირე მაგაზე და შემიძლია. ადექი იქნება და ერთი და ვცდილობ შევაკეთო. სეტინგი. ვაიმე. რას აკეთე? გაიქეცი. რა ხდება? გაიქეცი. მამე რა ხდება? ყველაფერს ვაჭერ ახლა. ვაიმე. ყველაფერს ვაჭერ. მოკლედ რა, მგონი შენ ბრუქებათში არაფერი არ იცი საერთოდ. და კარგი რა, ისა ყოველგვარი წვალების გარეშე მე დავასპაუნებ პრემიუმ მანქანას და შევღებავ რა ფრადაც მინდა. და მაქსიმალურ სისწრაფეს დავაყენებ, თუ შენ არ გესმის არაფერი. მიშველ. შენ თვითონაც გამოდი. რა უნდა გიშველო, ეს ხომ თამაშია, უბრალოდ. რანაირად მოვახერხე. საერთოდ ქალაქის ცენტრში დაბრუნდი სპაუნზე რა. ახალი რაღაცა სურვილი მაქვს. კარგი, ტელეფონი მიყიდე. რანაირად უნდა დავაწყე? წამო ტელეფონის მაღაზიაში, ვიცი სად არის. წამომყევი. სწრაფად რა, დრო მეწურება. მოკლედ მეკუბრებო. კარგი, აი მაკიბეზე ამოყევი და აი აქ არის წესი ტელეფონის მაღაზია. ოი, აქ უნდა შევცვალო. ვაიმე, რა? რატომაც აქ არის? აა, ვსო, აი ვსო, მოდი ადგილას. მოდი სადაც იყავი. ვსო, აი აქ დევს ტელეფონები. და ფული დაუყარე აქა. აი კარგი, მე ახლა ავირჩევ რამე კარგ ტელეფონს. მინდა აი ეგეთი ტელეფონი. კარგი, და დაუყარე ფული. სად უნდა დავაყარე? ვაიმე, ინვენტორიდან აიღე ფული და დააჭირე ორგვარ რაღაცას. და ფულის დაყრა იქნება ეგეთი ანიმაცია. აი აიღე ფული. და იქ რომ აი რაღაც ადამიანი იმას ერთხელ დააჭირე. იმ ფულზე რომ ეგრე აიღებ, ხომ აი რაღაც ადამიანი იმას დააჭირე იმ ადამიანს და დაგეყრება ფული. მიდი დააჭირე. სად არის ადამიანი ჩემთან არა? აი მე მარცხნივ რომ არის რაღაცა რა. დააცადე, ხო აი ეგრე, ნუ როგორც იქნა რა, მიმივხდი. ვსო, კარგი, მადლობა, ტელეფონი მიყიდე, წამოდი აქედან. ეხლა რატომ მგონია რომ ფულს ჩაქუჩად ვიყენებ. კარგი, ვსო, წამომყევი. და უკვე ცოტა დრო დაგვრჩა და ჩემი სულ ბოლო სურვილი არის ეგეთი. მიყიდე და ჩემი ბოლო სურვილი არის ეგეთი. მიყიდე რამე მაგ Starbucks-ში. რა თქვი? მიყიდე რამე საჭმელი Starbucks-ში. ორი წამი, ნუ სად მიდიხარ? Starbucks-ი სულ სხვა ადგილასაა. წამომყევი. არა, ეს ბანკია, წამომყევი. აი Starbucks-ი. მე ავიღებ დონატს და კოქტეილს. კარგი, დაუყარე ფული. აი ეგრე, კარგი. მოდი დავაჭიროთ ფული. კარგი, გეყოფა, გადავიხადეთ. რატი გამოდი? ნუ, კარგი მეგობრებო, ეგეთი ვიდეო გქონდა ჩვენ დღეს, სასაცილო. მარტო 4 რაღაცა სურვილი მოვასწარით 15 წუთის განმავლობაში და ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიწყდეთ ლაიკების დასმა და ჩემი არხის გამოწერა და აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი მეგობარი რატის არხი. ყველას ნახვამდის და რატი შენც დაემშვიდობე ჩემ მაყურებლებს.